ჭეთურის რაიონის სოფელ გეზრულის მოსახლეობა წაბლის ტყის მასობრივ ჭრას აპროტესტებს. კომპანია Wood Exports ეკონომიკის სამინისტროს მიერ დაცემული ხუთწლიანი ლიცენზიის თანახმად მხოლოდ სანიტარული ჭრის უფლება აქვს, რაც დაავადებული და გამხმარი ხეების მოჭრას გულისხმობს. ადგილობრივების მტკიცებით კი კომპანიის წარმომადგენლები ჯანმრთელ ხეებს აჭრიან, რის გამოც სოფელს მეწყერი საფრთხე ექნება. არის დაავადებული ხეტყე, რომლის მოჭრას ითვალისწინებს კანონია. დანაშაული ის კი არ არის, ვინც ხა წვის, დანაშაული ის პირია, ვინც ხამ გაყიდა ეს ტყები საბოლოოდ. ტყე თუ აღარ იქნება და ყველაფერი გეიჩეხა და იმას მეწყერი შეგვაწუხებს, მე ეს თავისთავად და ყველაფერი არ არის კარგი, მაგრამ რა ვქნათ, ჩვენ რა გვაგვი არაფერი არ შეგვიძლია ჩვენ.